სახელმწიფოს პიარ აქცია და მეწარმეების უყურადღებო დატოვებას იაფასებს თავისუფალი საქართველოს ზუგდიდის მაჟორიტარობის კანდიდატი იაფი კრედიტის სახელმწიფო პროგრამას. ოთარ ჭითანავას ერთ-ერთი დაზარალებული 86 წლის ეთერ ცხადაიას ისტორიაც მოჰყავს, რომელმაც ჟურნალისტებს განუცხადა, რომ მეფრინველეობის ფერმის ასაშენებლად 2008 წელს ესხი გამოუყვეს. ეკონომიკის სამინისტრო პროდუქციის გაყიდვაში დახმარებას დაპირდა, თუმცა მისი ვეთქმი დაპირება დარჩა. ეთერ ცხადაიას განმარტებითი კრედიტის დაფარვას ახლა ვეღარ ახერხებს, რის გამოც შესაძლოა სახლის გარეშე დარჩეს. Ეს სრულად არ მიუღია, მიიღო 180,000 ლარი და სახელმწიფოს უნდა გაეცა მისთვის 220,000 ლარი. ქალბატონმა ეთერი წამოიწყო ეს ბიზნესი მშენებლობა კომპლექსის, რომელიც ვერ დაასრულა და თხოვნით მიმართა ხელისუფლებას, რაზეც ცივი უარი მიიღო. მე ვთხოვ ბატონ პრეზიდენტს ინტერნეტში ღია წერილი გაუგზავნე, წაიკითხოს ეს წერილი და დახმარება გამიწიოს, რაც საჭიროა ჩემთვის. ისინი დამპირდნენ, შუა გზაში არ მიგატოვებთ. რეკლამას გაგიკეთებ, გუდვილიო თუ ვიკითხე მერე გუდვილი რა არის მეთქი და მაღაზია ყოფილა. იმაში გაგასაღებინებთო, ამას გიზამთ, იმას გიზამთო, მერე ყველა გაქრა.